საქართველოს მოქმედ პრეზიდენტს კი აქვს შანსი ქვეყანას ერთი თნაკლები პოლიტპატი მარიხავდეს. ნიკა გვარამიას შეწყალებაზე სასაუბროდ სამოქალაქო საზოგადოება სალომე ზურაბიშვილს შეხვედრას სთხოვს. ადმინისტრაციაში მიმართვა დაარეგისტრირა ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობამ. ამბობენ, რომ კრიტიკული ტელეკომპანიის დირექტორის პატიმრობა ევროინტეგრაციასთან თავსებადი არ არის, ამიტომ პრეზიდენტს შეუძლია ევროპული ღირებულებებისადმი ერთგულება დაადასტუროს. შედგება თუ არა შეხვედრა მოძრაობის წევრებსა და პრეზიდენტს შორის. სალომე ზურაბიშვილი ჯერჯერობით დუმს. Კიდევ რა გეგმები აქვს მოძრაობას? ნიკა საჯაია დეტალებით. Elisa, მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ იქნება აქტიური შეხვედრები, ვინაიდან ნიკა გვარამია არის პოლიტიკური პატიმარი და თავის მხრივ ნიკა გვარამიას გათავისუფლება მათი მოსაზრებით შეცვლის ქვეყანაში არსებულ პოლარიზებულ გარემოს. აქედან გამომდინარე, მათ მიმართეს დღეს პრეზიდენტ შეხვედრის მოთხოვნით, თუმცა ამ მოთხოვნიდან 8 საათი გავიდა და სალომე ზურაბიშვილის პოზიცია ჯერჯერობით არის უცნობი. თავის მხრივ მოძრაობის წევრები, ასევე მედია მენეჯერები აცხადებენ, რომ სალომე ზურაბიშვილი ბოლო დროს გამოირჩევა განცხადებით და თუ კი მას მართლაც ესმის ევროპული მომავლის და პერსპექტივის, რომელიც თავისუფალ მედიასთან ერთად არის წარმოუდგენელი, მაშინ მან უნდა გამოიყვანოს ყველა ბერკეტი და გათავისუფლდეს ნიკა გვარამია. Დღეს, როდესაც საქართველოს ევროპული მომავალი დამოკიდებულია ევროკომისიის 12 მოთხოვნის შესრულებაზე, საქართველოს ციხეში იმყოფება პოლიტიკური მოტივით დაპატიმრებული მედია მენეჯერი. Ასე იწყება პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის სახელზე დაწერილი წერილი, რომელიც ნიკა გვარამიას გათავისუფლების მოძრაობის წევრებმა ადმინისტრაციას ოფიციალურად დღეს გადასცეს. მოძრაობის წევრები განმარტავენ, თუ რატომ არის მთავარი არხის დამფუძნებელი პოლიტიკური პატიმარი და საქართველოს პრეზიდენტს შეხვედრა სთხოვენ. Подростховнет ჩვენ გვაჩნია რა ქვეყნის ევროპულ არჩევანს ჭირდება ის რომ ქვეყანაში არ იყოს პოლიტიკური მოტივით დაპატიმრებული უკანონო პატიმარი და იმედი გვაქვს რომ პრეზიდენტი ამ შეხვედრაზე ვარს არ გვეტყვის. ნიკა გვარამი არის პოლიტპატიმარი, მისი დაპატიმრება ამ მუხლით მხოლოდ პოლიტიკური მოტივით მოხდა. Მოძრაობის წევრები ფიქრობენ, რომ ქვეყანა, სადაც კრიტიკული არხის დამფუძნებელი უკანონო პატიმრობაშია, კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს და საქართველო მეორედ მიცემულ ისტორიულ შანსაც დაკარგავს. მით უმეტეს, რომ შესასრულებელი 12 პუნქტიდან მე-7 პუნქტში ხაზგას მიწერია, რომ საჭიროა მეტი ძალისხმევა, რათა გარანტირებული იქნას თავისუფალი, პროფესიონალური, პლურალისტური და დამოუკიდებელი მედია გარემო. Პირველი ამოცანა არის შეხვედრა პრეზიდენტთან, რომელსაც არაერთხელ განუცხადებია, რომ მას ვერ წარმოუდგენია საქართველოს მომავალი ევროპის და ევროინტეგრაციის გარეშე და მით უმეტეს ლოგური იყო ჩვენი მხრიდან, სწორედ მისი იმედი ჰქონდეს და იმედი მართლა გვაქვს, იმიტომ რომ ევროპასთან და ევროინტეგრაციასთან შეხებაც კი წარმოუდგენელი არ არის, შეუძლებელია, მოდი პირდაპირ სანამ ნიკა გვარამია იგზის. პერიოდულად გამოირჩევა ისეთ განცხადებებით, რომელიც პირდაპირ დეკლარირება იმის, რომ საქართველოს სურს ევროკავშირის წევრობა. შესაბამისად, მას ძალიან კარგად აქვს გააზრებული, რა მხრივ აზიანს აყენებს საქართველოს საერთაშორისო სტატუსს და იმის ის ფაქტი, რომ მედია მენეჯერი, კრიტიკული მედიის წარმომადგენელი ამ წუთას იმყოფება საპროფილეში და შესაბამისად ჩვენ სწორედ ამიტომ მიგვაჩნია, რომ სალომე ზურაბიშვილისთვის ძალიან კარგად უნდა იყოს ცნობილი, რამდენად ზიანდება ქვეყანა. Მოძრაობის ინიციატივა მისასალმებელია ნიკა გვარამიას ოჯახისთვის. პატიმრობაში მყოფი მედია მენეჯერის მეუღლე სიმართლის გამარჯვებაში დარწმუნებულია და იმედოვნებს, რომ საკითხი ქვეყნის ევროპული მომავლის სასიკეთოდ გადაწყდება. მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები გაერთიანდნენ ნიკას სიმართლის ირგვლივ და გაერთიანდნენ იმ იდეისთვის, რომელი იდეაც ემსახურება ქვეყანას. Მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს მოძრაობა ზოგადად შეიქმნა და ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ამ მოძრაობაში არიან არამხოლოდ ნიკას მეგობრები, არამედ ადამიანები, ვისაც ჯერათ ნიკას მეგობრებისავით, ნიკას ოჯახის წევრებისავით, რომ ნიკა დღეს პოლიტიკურად მოტივირებული პატიმარია. ქვეყნის დასავლური მომავლისთვის კრიტიკული მაუწყებლის დამფუძნებლის გათავისუფლება, რომ მნიშვნელოვანია, თანხმდებიან სხვა მედია მენეჯერებიც. ისინი პრეზიდენტს მის ხელთ არსებული ბერკეტების გამოყენებას სთხოვენ და ფიქრობენ, რომ შეწყალების შემთხვევაში ქვეყანაში არსებული პოლარიზებაც შემცირდება. Prezident, რომელიც ბოლო პერიოდში პოზიციონირებს ინდაგვარად, რომ თითქოს ის დამოუკიდებელია ქართული ოცნებისგან, მოუწოდებ, რომ მან გამოიყენოს მის ხელში არსებული ბერკეტი შეწყალების, მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება, ადამიანის პოლიტიკური ტყვეობიდან დახსნა, შესაძლებელია გახდეს პოლარიზაციის შემცირების ერთგვარი საფუძველი. ნიკა გვარამია არის სწორედ კლასიკური გაგებით პოლიტიკური პატიმარი, ის ასეთად იქნა შეფასებული არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის შესაბამისი დოკუმენტი, ყველამ
visat strășeguitele pune brevia, cu alături de naiba care tot mișto istorom, nici a guramia gata cu subțes, cu canon de politicul patrimoniu. Am de la tarvici, ca să luăm zilele bicișule, că dacă tot le vasmi, e brăut, că eu alături de naiba care tot, alături, dar cu alături care unda moșinjot, alături care romelit să bolojam, că eu am scris să bolomizăm de răsătcuia, europolio jachist, Europa. Da, ultimul stuar a dros, საქართველოს პრეზიდენტი Nica Guaramias, მეგობრებსა და მედიის წარმომადგენლებს ჯერ უცნობია. Სანამ პრეზიდენტი დუმს, Nica Guaramias, გათავისუფლების მნიშვნელობაზე, დასავლეთიდან თითქმის ყოველდღიურად კეთდება მოწოდებები. Მათ შორის პრეზიდენტთან მიმართებაში, რომელიც გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, ჯერ მხოლოდ განცხადებების დონეზე გაემიჯნა ხელისუფლებას.